ეს მეჩვენება თუ მართლა შოტიკო დღეში ხარ გამარჯობა როგორ ხარ როგორ ხარ აი შეპაპარაცო ის ფოტო რო ვაჩვენე გადაცემაში შენი ხო არ არის შენი გადაღები და დასვი ხა მოიცადე ხო მოდი შენ აქ დაჯექი აქ მოდი აქ მოკალაც მოდი შედი შენი სახელით და პაროლით და ყველაფრით გავიგო ერთი რა დღეში ხარ აპარაცული ფოტოები გააქვს რამე? ხო და ეგ მაინტერესებს. ჩემთან არ მიდევს, ანუ სხვა საერთოდ, ანუ საიტზე მაქვს. აი, კრისტისთან მეგობრობ როგორც გაირკვა. შენი საიტი გააქვს რამე? კი, ანუ ექს ფოტოგრაფერს ჭირდა, იქიდება კლუბების მასალები და ყველა. კრისტი ყובה რომ რა შვებიო. აა, იმას უთხარი აქ რომ მოდიოდი? კი, ხა, კრისტი, კარგ შვება ყველაფერს არ ვერჩით. ინბოქსში რომ შემიყვანა, ერთადერთი ადამიანია გიორგი ყიფშიძე, ვინც დამბლოკა. ხო, არაო, ხო? რაო ინბოქსში? აა, კრისტინა. ეკატერინე, კრისტინას რატო წერს? აა, ეგ არ წაიკითხო. კარგი, ნუ ინბოქსში. აი, ხო ხედავ მაინც ბოლომდე არ შეხო. ეს დავიმეგობ, რომ ზურა ასლამაზაშვილი. აი, მე არ ვიცი. ყოველას იმეგობრებ თუ ვისაც არ ვიცნობ? რა ვიცი, ანუ ვიმეგობრებ ყოველას, იმიტომ რომ რაღაც მე წერენ, ვაი მე რა ნაკლი ხარ ზოგს, ანუ საქმე აქვს ამ შემთხვევაში რაღაცაზე. ნომერი არის ეს ან გადაღება უნდა Facebook-ზე წერს და ამიტომ ყოველას ვიმეზო. ყველგან კრისა, ყველაფერ დავა. აი ბოლო რომელი ქონდა ისეთი ნამუშევარი, რაზე იმუშავე ის რომელიც ძალიან. ჩვენ შევდოთ თელი დღე და ახლა რა ხდება შენ თელ არის? ეს მასალა ან რამე ვიდეო რგონი იქნება ყველას შე. ანუ ნანკას იღებდი ხო როგორც გა? ხო, ანუ მოგიყვე ხშენ არის. ესე იგი რა ხდება? ხო, ჩემ პროექტი არსებობს 12 PM-ი, 7 ცნობილი სახის ერთი დღე. ანუ პაპარაცული ფოტოები დილიდან, ანუ 12 საათიდან რასაც აკეთებენ. ან ყველაფერს ვიღებ, ანუ ესე დავყვებოდი, ვიღებდი და მე ხათ ის ბოლოს იქნება ამ ფოტოების გამოფენა ჰოლიდეიში. აბა, რა საინტერესოა და მოსამ ჩვენს. ხო, ანუ რა მომენტია, იცი, ნახავს ჯერ პირველ დღეს იქნება გახსნა, დაპატრიჟებული სტუმრები და მე ანუ ყოველას რო ქონოდა შესაძლებლობა ამ ფოტოების ნახვის, მე იქნება გამოფენა. ხო, ანუ მე ყოველ შეიძლება მოსვლა. და ვინც ახლა რეგიონში ცხოვრობს, მას შეუძლება საიძე ნახოს ეს ფოტოები. და უარი ხო არ უთქვამს ვინმეს, აი ვიღაცა გინდოდა და უარი გითხრა. ხო, არა, უარი არ უთქვავთ, იყო პრეტენზიული ადამიანები. მე ხო ოქროს ადამიანი. შენ ძაან. ვინ იყო ყველაზე პრეტენზიური? აუ, თიკოს ადმინისტრატორი. რატო? ნუ საიდუმლო არის რატო? არა, ანუ თიკოს რაღაც დანდატვირთული დღე დღეები ქონდა იმ პერიოდში რაღაც დაასწრებდა რაღაც და ბოლოს მოвахერხეთ რომ ეს ერთი დღე გადაგვეღო რა. მაგრამ თიკოს მადლობა თიკო. იცი რა მაინტერესებს? აი, როგორი დღეები ქონდა? ვერ გამომწვა. ანუ დატვირთული ქონდა რაღაც დაანდაკავა. რა მაინტერესებს? იცი, ეხლა ნუ ჩვენი თემა არის ღამის ცხოვრება და სოთეშორის მე მივხვდი რომ საერთოდ კლუბებს და ესეთ ხალხმრავალ ადგილებს მირჩევნია ევროპაში ხო ძალიან ამ ბოლო დროს რაღაცა ბევრისგან მესმის რომ უფრო ხალხი სახლის ხო აი სახლის ფართები ბჭყალებში არის ხოლმე და აი შე რა გირჩევნია თქვა კლუბში თქვა გართობა თუ სახლის მე აღარ ვიცი რა მირჩევნია იცი იმიტომ რომ მაგრამ ისე სახლის შეიძლება ძალიან საინტერესო რაღაცების გადაღება სახლების ივენთები მაგრამ ანუ ეს კლუბები ოთახში შეჭი. ივენთები ან ძალიან ბევრია რა. მე სადაც ვარ ხოლმე, ნაკაც არის ხოლმე იქ ხანდახან, ხედავ ხოლმე. აჰა. შენს ბამბარუმში. კი, ხშირად. ხო და ანუ ეს სახლის მე რა ისეთი ცხოვრება მაქვს რომ ანუ ყველგან ვარ, ანუ მიყვარს რა გართობა. რა არც ისე პატარა ვარ, მაგრამ არც ისე დიდი, რაღაც რო არ მინდოდეს და ან ყველგან დავდივარ და ვაფიქსირებ ამ ყველაფერს. აჰა. აი პრომო ჩაიტვირთ. ხო, ეს არის 12 PM-ის. 12 PM-ის პრომო. აბა გაუშ. აბა გაუშოთ. 12 PM. That's crazy. შეჭაღლი. ბიჭოლა. ეს ლიზა ხო? ლიზა. ტიკო. ეს ისა რემბო. აქ 12-ი არ გყავს, ხო? ხო, არა, არ მყავს აქ ყველა, იმიტომ რომ ირმა შარიქაძე დამრჩა გადასაღები. აჰა, შენი, ხო და ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ გადაგიხადო რომ აი ეს მაჩვენე ყველაფერი. ხო. და იმედია გამოფენაზეც დაგვაპატიჟებ. ეს კონტროლის გვერდზე დადე ინფორმაცია. კი, აუცილებლად. და მოვა ეს ფოტოებიც, რაც აქ ჩუმჩუმად გადაიღე თუ შეიძლება, საიდან დაგიღე. ძალიან დიდი მადლობა, რომ კარგი ბატონო. მაგრამ დაგინახეთ. ხო, არა, მე უბრალოდ ძალიან მაინტერესებდა თქვენი აკაური გარემო. შემოგვიარეთ. აუცილებლად გადაგიღებთ. ჩვენ გაგვიხარდება. დიდი მადლობა. კარგად. დროით. პაპარაცულად რომ შემოიჭერი, პაპარაცულად გაგჭორო ახლა. კარგად. კარგად.
კაი, სამორი ხვა დაიწყო. არგი ახოვანი ნიჭიერი ადამიანი 13 რიცხვში კარგად დაიმახსოვრეთ მუსიკალურ ლიგას წაიყვანს ჩემთან ერთად. ძალიან მაინტერესებს. მე თუც მასზე არაფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ პერსპექტიული ახალგაზრდაა და კარგი ის არის, გეგმები გვაქვს. და ნიჭიერი ახალგაზრდა შეხოთაშორის მრავალ მხრივ მოსული. აჩი და რა ვთქვა ახლა? აჩი მოვიდა უყვავილოთ, არ აღიარებს 8 მარტს. შეხოთაშე ხო მომიტანეყვა. მე კი მოგიტანე, მაგრამ აჩი მომიტანე. ხო და აჩიზე რა შეიძლება ითქვას ესე იგი? აჩიზე ის შეიძლება ითქვას, რომ პირველ რიგში არის ისეთი სასიამოვნო დადებითი აურის და კარგი ადამიანი. არა, არა, რატო უნდა? არ მართლა რა შეიძლება? ყვავილი რო არ მოგიტანა კარგი. ყვავილი არ აღიარებს 8 მარტს და რატო უნდა მოვიტანო? გასაგებია, მოკლედ აჩი და შოთ ძალიან გვიყვარს ყოველას. ვერც ვჭორაობ მათზე, რა არის? არა, მართლა ყოველას უყვარს და ვერ გავჭორო. შოთიკო როგორ გავჭორო? შოთიკოსაც ვერ გავჭორო, მე ესეთ ფოტოს გადაიღებს და დააგდებს შარში ვიქნები. ამიტომ ვერავის ვერ გავჭორო, ძალიან კარგ ნოტაზე უნდა დაგემშვიდობოთ ყოველას. ძალიან ჩვენ ძილის დროა. საერთოდ ძილის დროა ყოველას. Facebook-ი დაკეცეთ, მას მე რაც face control-ი გავა ეთერიდან, გვიყვარხართ გვენატრებით, კოცნით ბევრს. კარგად.